ჩავი მე-14. ჩავიდა სამსონი თინაჩი და იქ ერთი ქალი ნახა, ფილისტიმელი და მოეწონა. აბრუნდა და გამოუცხადა თავის მამას და დედას. ერთი ქალი ნახე თინაჩი ფილისტიმელი, მომიყვანეთ იგი ცოლად. უთხრეს მამამ და დედამ. ქალი დაილია შენ საგვარეულოში და მთელ შენ სერში, წინა და უცვეთელ ფილისტიმელთაგან რომ თხოულობ ცოლს. უთხრა სამსონმა მამამის, ის უნდა მომიყვანო, რადგან ის მომეწონა. დაიცოდნენ მისმა მამამ და დედამ, რომ ეს უფლისაგან იყო და რომ იგი შემთხვევას ეძებდა ფილისტიმელთა წინააღმდეგ, რადგან ისრაელზე ბატონობდნენ ფილისტიმელები იმ ჟამად. წავიდა სამსონი თიმნათში თავის მამასთან და დედასთან ერთად. როცა თიმნათი ზურებს მიუახლოვდნენ, აჰა, ლომის ბოკვერი ბუხუნით მოდის მისკენ. მოიცვა იგი უფლისულმა და თიკანივით შუაზე გახლიჩა ლომი, ისე რომ ხელში არაფერი სჯერია. მამისთვის და დედისთვის არ უთქვამს, რაც ჩაიდინა. მივიდა ელაპარაკა ქალს და თვალში მოუვიდა იგი სამსონს. რამდენიმე ხნის შემდეგ ისევ ჩააკითხა, რომ ცოლად მოეყვანა. მოკლული ლომის სანახავად შეუხვია და აჰა, ფუტკრის გუნდი და თაფლია ლომის ჩონჩხში. პეშვით გამოიღო, მიდიოდა და გზადაგზა ჭამდა. როცა მამას და დედას წამოეწია, მისცა და მათაც ჭამეს. მაგრამ არ უთქვამს, რომ ეს თაფლი ლომის ჩონჩხიდან იყო გამოღებული. მივიდა მამამისი ქალთან და სამსონმა იქვე გადაიხადა ხინი, როგორც სასიძოები იქცევიან ხოლმე. როცა იგი ნახეს, 30 მაყარი ამოურჩიეს და ისინიც იყვნენ მასთან. უთხრა მათ სამსონმა, ერთ გამოცანას გეტყვით, თუ ამ 7 დღეში გამოიცნობთ, სანამ ხინი გრძელდება, 30 ხელ საცვალს და 30 ხელ ტანსაცმელს მოგცემთ. თუ ვერ გამოიცნობთ, მაშინ თქვენ მომეცით 30 ხელი საცვალი და 30 ხელი ტანსაცმელი. მათ უთხრეს, თქვი შენი გამოცანა და მოგისმენთ. უთხრა, ჭამელიდან საჭმელი გამოვიდა, ძლიერიდან ტკბილი გამოვიდა. 3 დღის განმავლობაში ვერ გამოიცნეს გამოცანა. მეოთხე დღეს უთხრეს სამსონის ძოლს, დაიყოლიე შენი ქმარი, რომ გვითხრას გამოცანის ახსნა, თორემ შენც დაგწვავდა მამა შენის სახსაც. ნუ თუ გასაძარცვავად მოგვიპატიშეთ. შესტირა ცოლმა სამსონს და უთხრა, გძულები ვარ, კი არ ყვარები ვარ. გამოცანა მიგიცია ჩემი ანებისათვის, ახსნას კი არ მეუბნები. მან უთხრა, ჩემი მამისთვის და დედისთვისაც არ მითქვამს მისი ახსნა. შენ როგორ გეტყვი? 7 დღე შესტიროდა ქალი სამსონს, რამდენ ხანსაც ხინი გრძელდებოდა. ბოლოს მე-7 დღეს თავი რომ მოაბეზრა, უთხრა ახსნა. მე-7 დღეს მზის ჩასვლამდე უთხრეს მას თიმნათელებმა. რა არის თაფლზე ტკბილი და ლომზე ძლიერი? უთხრა. ჩემი ფურით რომ არ გეხნათ, ვერ გამოიცნობდით ჩემს გამოცანას. მოიცვა იგი უფლისულმა, წავიდა ასკალონში. დახოცა 30 კაცი, გახადა ტანსაცმელი და ჩამოურიგა თითო-თითო ხელი გამოცანის გამომცნობლებს. მერე გაცეცხლებული მამის სახლში დაბრუნდა. სამსონის ცული კი ერთ-ერთ მეკორწინეს მისთხოვდა ქმრის მაყარს.